დღეიდან კორონავირუსის საწინააღმდეგო ახალი რეგულაციები ამოქმედდა. შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის მიერ მიღებულ ცვლილებებში ტრენინგზე, კონფერენციასა და სემინარზე დასწრება დასაშვებია მხოლოდ წინასწარი PCR ტესტის საფუძველზე, ასევე 19 ივლისიდან ბანაკის ტიპის შეკრებები იკრძალება. ახალი რეგულაციები სპორტულ ტურნირებსაც და სასწავლო საწვრთნელ შეკრებებსაც შეეხო, რომლის თანახმად პირები შეჯიბრებებსა და სასწავლო შეკრებებზე PCR ტესტის უარყოფითი პასუხის მეშვეობით დაიშვებიან. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ საქართველოს დამსახურებულ მწვრთნელს კრივში გოჩა რუსიას ვესაუბრეთ, როგორც ის ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, დაწესებულ რეგულაციებს მიესალმება და დადებითად დაბასებს. მისი თქმით, აღნიშნული რეგულაციით შეჯიბრების ჩატარება უსაფრთხო იქნება და COVID-19 შემთხვევებსაც თავიდან ავიცილებთ. დღეს შემოღებული რეგულაციები ძალიან კარგი იქნება ჩემის აზრით სპორტისტვის, სპორტსმენებისთვის. Უფრო უსაფრთხოდ ჩატარდება შეჯიბრებები. ხელშეუშლით, რა თქმა უნდა, პანდემიის გავრცელებას. Და ჩვენც მწვრთნელები, ბავშვები, მშობლები შეჯიბრებაზე ვიქნებით მშვიდად, რომ ყველა ტესტირებული იქნება, ყველა ჩააბარებს ტესტებს და გაიმართება შეჯიბრებები ჩოულ რეჟიმში. Да. რა თქმა უნდა, კარგია და ვეთანხმები ამ რეგულაციებს. საქართველოს მთავრობის დადგენილება იზოლაციისა და каранტინის წესების დამტკიცების შესახებ საქართველოს მთავრობის 2020 წლის 23 მაისის ნომერ 322 დადგენილებაში ცვლილების შეტანის თაობაზე საკანონმდებლო მაცნეში 15 ივლისს გამოქვეყნდა.